Saakashvili's gatavisupleba gamjiralobisa da LGBT propagandis satsinaamdego kanonproektebze uaris tkma Saakashvili's evropeli megobrebis avtorobit chedgenili dokumenti sakartvelos ammotkhovnebs uqanebs Evroparlamentis es konkretuli rezolutsia khelisuplebistvis araperis nishnavs opozitsiistvis ki sakhmzvanelod iktsa. Nino Arguliani guirteba. Rezolucija s romelsac mholod rekomendacijis zala aks opozicijistvis ukoj ikca Evropis karis da hurvat sakartvelostvis. Sored ase targmnes opozicijis armomad genlebma rezolucija romelic Europarlamentma miigo. Opozicijis ez ganzxadebebi moulodneli kartuli ocnebistvis. Sulac arqopila kartuli ocnebis sakhelisuflebo partiis politikuri liderebi ambobero chalis pasi aks matvis im dokumentis romlis ukanats konkretuli europarlamentarebi კონკრეტული პოლიტიკური ინტერესებით დგანან, მათივე განცხადებით, ამ ევროპარლამენტარებს საქართველოში ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების შეცვლა რევოლუციის გზით უნდათ. Europarlamentis rezolucija romelic gamjiralobis kanonproekts ukavshirdeba amert dokumentz gasda da iset motkhovnebamde mivida rogoritsa Mikhail Saakashvili's gatavisupleba LGBT propagandis tsinaagmde kanonproektis ukan gatsova da Bidzina Ivanishvili's sanktsireba amave dokumentshi vkitkhulobt rom unda shemotsmdes gamjiralobis kanonproektis tankhvedris sakitkhi viza liberalizatsiis kriteriumebtan ამ რეზოლუციას აქვს ჩალის ფასი, უფრო მეტი ჩალის ფასი არ აქვს, ჩალაძის ფასი აქვს ამ რეზოლუციას. მთავარი მიზანი არის ისევ და ისევ იმ პროცესების ხელშეწყობა, რომელიც ჩავარდა 2022 წელს. ხო, მაგრამ მოდი უზურ ევროპარლამენტარებს ამძრავებთ ერთ-ერთი მიზანი, მათ პროცესებს უპროსწორად ამძრავებთ ერთ-ერთი მიზანი, რომ რამენერად ხელოვნურად გამოიწვიონ მღელვარება ქართულ საზოგადოებაში იმისათვის, რომ მოახერხონ ხელოვნურად ხელისუფლების შეცვლა. როდესაც ევროპარლამენტარები მოგვიწოდებენ ჩვენ რომ არ ვიზრუნოთ ღირებულების დაცვაზე, არასრულწლოვანთა ინტერესების დაცვაზე, არ მივიღოთ კანონი LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ. როდესაც ისინი მოგვიწოდებენ რომ არ მივიღოთ კანონი NGO-ების გამჭირვალობასთან დაკავშირებით. როდესაც ეს ყველაფერი ხდება, ამასთან ერთად ამნაშავებს გვიცხადებენ, ასე ვთქვათ, ისეთ ადამიანებად, რომლებსაც პირიქით იქით უნდა ვიზრუნოთ და ჰუმანიტარული ნაბიჯები უნდა გადავდგათ. როდესაც გვეუბნებია რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც ქველმოგმედების მიღმა პოლიტიკური ნაბიჯები აქვს ისეთი გადადგმული, რომლითაც თვისებრივი გარდატეხა მოუტანა მანამ ქვეყანას, ეს კაცი უნდა დაისაჯოს, ხო? ასეთ დროს, რა თქმა უნდა, ქართულ საზოგადოებას ისინი შეცდომაში ვერ შეიყვანენ. პოლიტიკური შეფასებები ამჯერადაც ოპოზიციის მხრიდან სარეკომენდაციო დოკუმენტის სულ სხვაგვარ წაკითხვამდე მივიდა. რეზოლუციაზე დაყრდნობით ოპოზიცია პროცესების დრამატიზებას ახდენს და საზოგადოებას ეუბნება, რომ ევროპის კარი საქართველოსთვის იხურება. რეზოლუცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სახელმწიფოებრიობას ემუქრება საფრთხე და საქართველოს ევროპულ არჩევანს ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელისუფლება აყენებს ეჩქვეშს, ამიტომ უმნიშვნელოვანესია ამ რუსული კანონის უკან გატანა. და ამბობენ, რომ რუსული კანონის შემთხვევაში თქვენი ადგილი ევროკავშირში არ იქნება და იმიტომ რომ არადემოკრატიული ქვეყნის ადგილი ევროკავშირში არ არის და აქედან გამომდინარე ყველა ეს სიკეთე რაც ჩვენ გვაქვს შეიძლება დადგეს საფრთხის წინაშე. ეს არის რეალობა. დოკუმენტი, რომელიც მხოლოდ პოლიტიკურია, ევროპელი დეპუტატების მცირე ჯგუფის პირად ვენდეტაზე გადის. ამას საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომელთათვისაც ჩარლის ფასი აქვს რეზოლუციას, რომლის ავტორები მიხეილ სააკაშვილს საქართველოში შემოპარვაში დაეხმარნენ და რომლებიც სააკაშვილის ლობიზმში ფულს დღემდე იღებენ. ევროპარლამენტარების მიერ მიღებული რეზოლუცია, ყველამ ვიცით, რომ არის რეზოლუცია, რომელსაც არ აქვს გადაწყვეტილების ძალა. ვარაუდობთ, რომ ეს არის ერთადერთი მიზნისთვის, რომ ქართულ საზოგადოებაში შემოიტანონ გარკვეული შფოთი, ვინ არის ამ არამეგობრული ჟესტის ავტორი. ესენი არიან ძირითადად ის ადამიანები, ვინც დღემდე ელოდება, რომ ხელისუფლებაში დაბრუნდეს მიხეილ სააკაშვილი. ჩვენ ესეთი ჩანაწერები ადრე ვქონდა, როგორც დასანქცირებაზე, მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაზე. ყველაფერი აქ არაფერ სიახლე ამ მხრივ არ არის. არის რამდენიმე დეპუტატი ევროპარლამენტში, რომელსაც აქვს პირადი დამოკიდებულება და პირადი ვენდეტა აქვთ ქართველი ხალხის მიმართ და ცდილობენ რაღაცნაირად ეს ბოლო რამდენიმე კვირა, რაც დარჩენილი აქვთ ევროპარლამენტში, გამოიყვანონ იმისთვის, რომ თავს დაესხმან ქართველ ხალხს. ამ რეზოლუციის მთავარი მიზანი იყო ქვეყანაში პოლიტიკური დაძაბულობის და პოლიტიკური დაპირისპირების დუღილის აწევა
და ეს ნათლა ჩანს, იმიტომ რომ ამ ჯგუფმა, რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა რეზოლუციის მიღებით და ლობირებით გამოირჩეოდნენ, ყველა წინა რეზოლუციებში შეტანილი საკითხები როიტყვიან ერთ რეზოლუციაში თავი მოუყარეს და ესე დაასრულეს ამ პარლამენტის მუშაობა. ევროპარლამენტის რეზოლუციას მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათი აქვს. არ არის გამორიცხული ამ შემადგენლობით ევროპელმა დეპუტატებმა საქართველოზე ბოლო დოკუმენტს უყარეს კენჭი, რადგან წელს ევროპის პარლამენტშიც არჩევნებია. რეზოლუციაში ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული ჩანაწერიც ოპოზიციამ სულ სხვაგვარად თარგმნა. თავდაპირველად ოპოზიციამ თქვა, რომ ქვეყანას ვიზა ლიბერალიზაციას უჩერებდნენ, მოგვიანებით თქვა, რომ ეს საკითხი გადაიხედებოდა, სინამდვილეში კი ამ დოკუმენტს არც ამის ძალა აქვს. მართველი პარტია განმარტავს, რა შემთხვევაში გადაიხედება საკითხი და განმარტავს იმასაც, რომ ეს საკითხი არა კონკრეტული ევროპარლამენტარების ინტერესებზე, არამედ სულ სხვა თემებზე გადის. ვიზა ლიბერალიზაცია არის ხელისუფლების და ქართული ხალხის მონაპოვარი და არათუ ასეთი შანტაჟის ენით უნდა ესაუბრებოდეს ვინმე ხელისუფლებას და ქართულ ხალხს, არამედ პირიქით უნდა ზრუნავდნენ მაგალითად ამერიკაში უვიზო მიმოსვლის შემოღებაზე. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორების პასუხისმგებლობა და არა ის, რომ ვიღაცა მესაუბროს ქართულ ხალხს შანტაჟის ენით. როგორც პოლიტიკური გადაწყვეტილება სავიზო რეჟიმის მიცემა წევრი რომელიმე სახელმწიფოსთვის, ასევე გაუქმებაც პოლიტიკური გადაწყვეტილებაა და წარმოუდგენელია მისი ასე ვთქვათ წევრი ქვეყნების თანხმობის გარეშე გაკეთება. რაც შეეხება ახლა დღეს რაც დაიწყეს შეჩერების მექანიზმზე საუბარი, შეჩერების მექანიზმი, რომელიც ევროკომისიამ შეიმუშავა და დღეს მუშაობს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, უფრო სწორად არის შეთანხმებული, ემსახურება ერთ მიზანს, რომ მაქსიმალურად მოხდეს წევრი ქვეყნების, ასე ვთქვათ, წუხილების დაკმაყოფილება, როდესაც საქმე ეხება არალეგალური მიგრაციის გაზრდას და ზოგადად მიგრაციიდან მომდინარე საფრთხეებს. არანაირი საფუძველი, რაც გაწერილია ევროკავშირის შესაბამის დოკუმენტში შეჩერების მექანიზმის ამოქმედებასთან დაკავშირებით, საქართველოსთან მიმართებაში არ არსებობს და ამის არც პანიკის საფუძველი არსებობს და არც იმ აჟიოტაჟის, რა აჟიოტაჟიც არის ატეხილი. გუშინ მთელი დღის განმავლობაში ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებაზე ლაპარაკობდნენ, რაც ცალსახა უპრეცედენტობა და უტოპია, რადგან მას სრული კონსენსუსი სჭირდება და როდესაც ამ ტყუილში ვამხილეთ, დღეს მესიჯი შეცვალეს და დროებით შეჩერებაზე გადავიდნენ, რომლის ინიცირებასაც ქვეყნების უმრავლესობის თანხმობა სჭირდება, თუმცა იმასაც არ ამბობენ, რომ ამავე დროს საჭიროა ძალიან კონკრეტული და მკაცრად გაწერილი სამართლებრივი საფუძვლები, საიდანაც ბუნებაში არც ერთი არსებობს. აღარ იციან რითი ავნონ საკუთარ ქვეყანას. წარმოიდგინეთ თეორიულ გზებს ეძებენ, როგორ შეიძლება შეუჩერდეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს ვიზა ლიბერალიზაცია და მხარს უჭერენ რეზოლუციას, რომელიც მიმართულია სააკაშვილის გათავისუფლების, ივანიშვილის სანქციების, გაუმჭვირვალობის და ლგბტ პროპაგანდისკენ. მეტი ილუსტრაცია წარმოუდგენელია. ჩვენი გზა გამჭვირვალობა, უჯახური ღირებულებების დაცვა, ეროვნული პოლიტიკის კეთება და საქართველოს რეალური ევროპული გზა, ქრისტიანული და დემოკრატიული, ღირსეული ევროპული გზა. ღირსებით ევროპისკენ. ევროპარლამენტმა რეზოლუცია გამჭვირვალობის კანონპროექტთან დაკავშირებით გუშინ მიიღო, თუმცა ამ დოკუმენტში ცოტა რამ წერია თავად კანონპროექტზე, ბევრი რამ სხვა პოლიტიკურ საკითხებზე.